მშვიდობის მოგესალმებით ყველას, ვინც ახლა უსმენს რადიო არდაიდარდოს, ვინც გვიყურებს ჩვენს Facebook ვერძე რადიო არდაიდარდო ეთერშია ნიჭიერის დღიურები თაკო მელიქიშვილთან ერთად. ნიჭიერის ფინალისტების ვინაობა უკვე ცნობილია, მეგობრებო, და ჩვენ გვესტუმრა ახლა ჩვენს გადაცემაში საოცარი ხმის ტემბრის მქონე ულამაზესი გოგონა ანა უზნაძე. ანა, მოგესალმები. გამარჯობა. ესეთი ფინალისტი და ძალიან მიხარია ეს რომ გვესტუმრე, ვიცი რომ ძალიან ესეთი გადარბენა გაქვს ხომ ამ წინა საახალწოდ, ეს გადაღებები, ჩაწერები და ის რომ დრო გამონახე და მოხვედი, ძალიან მიხარია. როგორ ხარ ჯერ და როგორია ეს წინა საახალწო განწყობა და ფინალზეც თავისთავად როგორ ემზადები, ვისაუბრებთ? დიდი მადლობა მოწვევისთვის. ესეთი გადარბენები მაქვს, უდინა ჩაწერები და თუმცა დიდი სიამოვნებით მოდივარ ყოველთვის თქვენთან. ანუ მოგწონს ეს მდგომარეობა, ასე ვთქვათ, ის რომ ხალხმა გაგიცნო ამ მეგა შოუს მეშვეობით, ნიჭიერის მეშვეობით შეგიყვარა და ის რომ აი ესე აქტიურად ხარ მიპატიჟებული ამა თუ იმ გადაცემებში, ეს ტელევიზია იქნება თუ რადიო იქნება. კი, რა თქმა უნდა, მომწონს მე სიტუაცია, მიუხედავად იმისა რომ ძალიან ვიღლები. ხო, ფიქრობ რომ ეს არის საქმე, რომელიც სიამოვნებს და რომელიც უნდა ვაკეთო მომავალში. კი ბატონო, რომელიც სიამოვნებს და შენი სცენაზე გამოსვლა მე სიუჟეტი ვიხილე ბებიასთან დაკავშირებით და იორიოდე სიტყვით ჩვენს ეთერშიც რომ აღნიშნოთ ფაქტიურად წინა გამოსვლა და ზოგადად შენი სცენაზე დადგომა, როგორც მივხვდი, უკავშირდება ბებიას, ხო? იმ რაღაც გარკვეულ ნიჭს, რომელიც მან, ასე ვთქვათ, ვერ განახორციელა სცენაზე, სწორედ ამ ამიტომაც ხარ შენ ესეთი შემართები და რაც თავარია შენ გაქვს ის ყველანაირი მონაცემები, რომ იყო პოპულარული და მსმენელისთვის და მაყურებლისთვის საყვარელი მომღერალი. დიდი მადლობა. პირველ რიგში აღნიშნავ იმას, რომ მშობლების ორივე მხრიდან ჩემი წინაპრები, ბებიები, ბაბუები იყვნენ მუსიკალური ნიჭით დაჯილდოებული, არა მხოლოდ მამის მხრიდან, როგორც სიუჟეტში აღნიშნე, ასევე მინდა ვთქვა, რომ დედის მხრიდანაც ბებიას ჰქონდა დამთავრებული მუსიკალური სკოლა, არა ჩვეულებრივად ფლობს ფორტეპიანოს, ასევე დედაც ძალიან კარგად მღერის, დიპლომირებული მომღერალია, ბევრჯერ აღნიშნავს ეს სხვადასხვა გადაცემებში. და დიახ, ხმის ტემბრი მე ბებიისგან, ოღონდ მამის მხრიდან. მას ჰქონდა ძალიან ლამაზი და იშვიათი ხმა, ეს არის ქალის ალტი, კონტრალტო, ყველაზე ბოხი ხმა ქალებში, დაბალი ტემბრი და იშვიათობა, ხო? იშვიათობა შეიძლება 1000 ადამიანში, 1000 ქალში გონდეს ერთს ესეთი ხმა და კაცებთანაც კი მღერო და ბანს და ასე შემდეგ, ძალიან დაბალი ტემბრი ჰქონდა. მინდა აღნიშნო ასევე ის, რომ ბებიამ ვერ მოახერხა თავისი ნიჭის რეალიზაცია და ვერ მოახერხა სცენაზე დადგომა, რადგანაც იმ დროს არ იყო ასეთი მიღებული პროფესია ეს, მოგესალმებით. ანუ ოჯახში არ ქონდა. კი, ოჯახში იყო, ეს უთანხმოება მოხდა, რადგანაც მამას და დედას არ სურდა, რომ ბებია გაყოლოდა ამ პროფესიას. მაგრამ ის მთელი მისი ცხოვრების განმავლობაში იყო ცნობილი მომღერალი, შიდა წრეში, სკოლაში და სადაც სწავლობდა, სკოლაში სადაც ასწავლიდა, მინდა აღნიშნო, პედაგოგი იყო, რუსულის მასწავლებელი და ყოველთვის ყველას ახსოვს და ძალიან ტკივილად ახსენდება, რომ ბებია სულ მღეროდა, სულ ღიღინებდა, იხსენებენ მისი მოსწავლეებიც, მე ვიპოვე ჩანაწერები, სადაც არის ჩანაწერები, სადაც მას ულოცავენ მისი სტუდენტური მეგობრები და უწერენ, რომ არასდროს დაავიწყდებათ მისი სიმღერები და ერთად გატარებული საღამოები. და ჩვენ მოდი ახლა ცოცხალი შესრულება გვექნება და შენი ბებია საპატივსაცემოდ გავაჟღეროთ მაშინ, აბა რომელი სიმღერა შეარჩიე? მე შევარჩიე ძალიან. და შემდეგ ვისაუბროთ უკვე ფინალზე, როგორ ვემზადებით. ძა ფინალზე რაც შეეხება, მე მზადები უკვე, რამოდენიმე ვარიანტი მაქვს სიმღერის, იქნება რაღაც სურპრიზებიც, ესეთი პატარა ინტრიგა ჩავტოვოთ. და რა ვიცი, ძალიან ნერვიულობა, თქო უნდა, ჩემთვის დიდი პასუხისგებლობა ასეთი მეგა პროექტის ფინალში მონაწილეობა, დიდი პატივია, რა თქმა უნდა, და მაქსიმალურად შევსწრებ მთელი ჩემი სული და გული ჩავდო ამ ნომერში. კარგი, მადლობა კიდევ ერთხელ რომ მოხვედი და მოდი ცოცხალი შესრულება შევთავაზოთ. რომელ სიმღერაზე შეაჩერე არჩევანი დღევანდელი ჩვენი გადაცემისთვის? იმიტომ რომ მე მინდა აღვნიშნო, რომ შენ სტუმრობდი უკვე ჩვენს გადაცემას, სანამ ფინალში აღმოჩდებოდი და აი კიდევ ერთხელ ჩვენი სტუმარი ხარ, ძალიან მიხარია და კიდევ ერთხელ ჩვენი ეთერის მეშვეობით შენს გულშემატკივრებს შევახსენებთ, რომ ფინალის დროს 31 დეკემბერს უნდა იაქტიურონ და დაუმესიჯონ ანა უზნაძეს. კარგი, სიმღერას რა შეეხება? სიმღერას შეეხება
მინდა და გამომეჩინა ის დაბალი ხმარაც ბებისგან მერგო, ამიტომაც შევარჩიე სიმღერა ინოლა გურგულიას ისევ სახელად მოვალ. ორიოდე სიტყვით ახალ წელთან დაკავშირებით, რამდენად გიყვარს ახალი წელი, რაიმე ტრადიცია ხომ არ გაქვს და ჩვენი ეთერის მეშვეობით, უდარდელი ტალღის მეშვეობით მიულოცე შენს გულშემატკივრებს, ვინც 31 დეკემბერს იაქტიურებს და დაგიმესიჯებს რამდენი შობა ახალი წელი. ძალიან მიყვარს პირველში ახალი წელი და ყველა დღესასწაული აბსოლუტურად. მაქვს ძალიან საზეიმო განწყობა, მოამზადე სახლი, მორთე, ნაძვის ხეავაწყე, როგორც ამას ყველა აკეთებს ალბათ. არა, ესეთი გრინჩი მიყვარს დღესასწაული და რა თქმა უნდა მიულოცავ ახალ წელს სრულიად საქართველოს. ყველას უსურებ ჯანმრთელობას პირველ რიგში, რადგანაც ძალიან რთული ორი წელი გამოვიარეთ პანდემიის გამო. ბევრი ადამიანი დაუკარგეთ, თუმცა ცხოვრება გრძელდება ალბათ და მინდა რომ ბედნიერება, ჯანმრთელობა და დღეგრძელობა უსურო ყველა ადამიანს და ვინც გულშემატკივრობს, ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ეთერის საშუალებით. დიდი მადლობა მომზადებისთვის, მეც გილოცავ დამდეგ შობა ახალ წელს და მინდა ბევრი წარმატებები გისურვო ფინალში 31 დეკემბერს. დაგემშვიდობები საუკეთესო სურვილებით. დიდი მადლობა.